მუსიკა არ იტყუება და თუ დედამიწაზე რაიმე შეცვლა შესაძლებელი, ეს მხოლოდ მუსიკის მეშვეობით შეიძლება მოხდეს. ჯიმი ჰენდრიქსის ეს სიტყვები საქართველოში ალბათ არ იციან, ან ძალიან ცოტას თუ სმენია, თორემ ტრადიციულ ტაშფანდურს მაინც საკუთარ ადგილს მიუჩენდნენ და არაკომერციული ხელოვნებისთვის რაიმეს მაინც გააკეთებდნენ. კომერცია ის რაც არ მოგწონს ან ბევრ სხვას მოსწონს, მაგრამ არსებობს ალტერნატიული გამოსავალი და ამას ალტერნატიული მუსიკა ჰქვია და სულაც არა აუცილებელი ამ უკანასკნელს ბევრი უსმენდეს. ჩვენ და საბედნიეროდ მუსიკით რაიმეს შეცვლის მსურველებს იშვიათად, მაგრამ გზადაგზა მაინც ხვდებით და ერთ-ერთ მათგანს სულ ცოტა ხნის წინ წავაწყდით. გაიცანით The Means. ჩვენი ჯგუფი არსებობს სადღაც 2 წელი არის, 2011 წელს მარტში შეიქმნა და უკავთ ალტერნატიულ ნიუ პროგრესივ როკს. ანუ რას მოიცავს ეს ალტერნატიულ ნიუ პროგრესივი? ნიშნავს, რომ ანუ პროგრესივ მუსიკის თანამედროვე ვარიანტია, ანუ დაახლოებით მარს ვოლტა მიუზი, 30 second to mars, აი რას სტილებსაც უკრავენ იმ სტილის მიმდევრები ვართ. გასვლა უცხოურ ბაზარზე. კონკრეტულად ნახდათ ვერ გიტყვი, მაგრამ გასვლა რა, გაღწევ, ანუ მაინც კიდე არის გადმონაშთი კომუნისტური, რომ როგორც 80-იან წლებში ვიღაც ტიპები ცდილობდნენ აქედან გაღწევას, ეხლა რაღაც დონეზე უკეთეს სიტუაციაა, მაგრამ ჩვენ ვართ ტიპები, რომლებიც ცდილობთ აქედან გაღწევას. ეგ რეალობაა. ყველაზე კარგი ადგილი კონკრეტულად ქვეყანას ვერ დავასახელებ, მაგრამ ნუ მონღოლეთს არ გულისხმობ ხა რა, ევროპა, ამერიკა. მოღვაწეობა კარგახნის წინ დაიწყო, თუმცა როგორც ყველა თბილისში დაწყებულ საქმეს, არც მათ შეხვედრიათ წინ მწვანედ განათებული შუქნიშნები. კოლექტივი მონაწილეობას 2011 წელს ალტერვიჟენ ნიუკამერზე იღებდა. სწორედ აქ დაიწყო The Means-ის პირველი წარმატებული ეტაპი. ჩვენი პირველი გამოსვლა, ასე ვთქვათ, იყო ალტერვიჟენ ნიუკამერზე, სადაც გავედით ათეულში და დავუკარით და ანუ იქ აი ძალიან მოგეწონა ჩვენ სცენაზე გამოსვლა. ანუ პირველი იყო და ეგრევე რომ ვეჯახით ამ კონცერტზე, ცოტა ის იყო რა ამაღელვებელი, ასე ვთქვათ. შემდეგ ამ რა ბევრი კონცერტი ქონია ის, ანუ არც ისე ბევრი, მაგრამ ჯგუფებისთვის ასე ვთქვათ საქართველოს ცოტა რთულია გამოვიდეს კონცერტებზე. სულ რაღაც 5 კონცერტი გვაქვს, რაც ვიყავით, ერთი წელი ქონდა ჩავარდნა ანუ ალტერვიჟენის მერე, იმიტომ რომ მიხვდით, რომ საკუთარ სარეპეტიციო თუ არ გვექნებოდა, ანუ აზრი არ ექნებოდა საერთოდ, ასე ვთქვათ, უფრო ღრმად მუშაობას. ანუ ალტერვიჟენ რეალურად პირველი კონცერტი იყო, რომ ჩვენ დავუკარით და სტიმული იყო ცალსახად. ალტერვიჟენის გამო ბევრი რაღაცები უცებ დავაჩქარეთ რა. ცხადია იგივეს მივახცევდით, მაგრამ ალბათ უფრო ნელა რა. ჯგუფში 4 წევრია. სოლისტი ზვიად მღებრიშვილი ბრავო რეკორდსის თანამშრომელია. ხოდა სწორედ ხმისჩამწერ სტუდიაში გაიცნეს ერთმანეთი ზვიადმა და მაია დარსმელიძემ. ეს უკანასკნელი ჯგუფის ახლო მეგობარია. მუსიკოსთა კოლექტივს ბევრი ერთობლივი გეგმაც აქვს. მუშაობ ბრავო რეკორდში, მაია დარსმელიძეს აქვს ჩაწერილი ძალიან კარგი ლაივი. მე თავად ანუ ძალიან ჩახედული არ ვარ ქართულ პოპ მუსიკაში და ანუ უფრო ვინც ცნობილია ის და ჩვენამდე ვინც იყო, მაგრამ ანუ არ ველოდი მსგავსი ლაივის მოსმენას ქართველისგან ყოველ შემთხვევაში და მოვისმინე, ძალიან მომეწონა, იმიტომ რომ ძალიან საინტერესო ჟღერადობა აქვს, ანუ ტრიპ ჰოპ მუსიკას უკრავს და ძალიან ახლოს იყო ჩემთან და ასე ვთქვათ, უნდათ დავიწყე მუშაობა, ჯერ ედიტინგი იყო, მერე უკვე მიქსინგზე გადავედით, უკვე ამთავრებთ მის ამ ლაივ აუდიო მასალის გასწორებას და ანუ იქ გავიცანით ნენელა ერთმანეთი სხვადასხვა რაღაცებზე საუბრობთ ხოლმე და ძალიან დავახლოვდით. მეგობრობა მაკავშირებს ამ ადამიანებთან. დანიელს ვიცნობ ჯერ კიდევ რემას პროექტიდან, რემას შემადგენლობაში ორი ბაზბოჭკი თელი ამბებით ალტერვიჟენზე
მქონდა ესეთი ერთად დაუკარით, ესე არ ვიტყვი მღერ, დაუკარით ერთად. Და იქიდან მოდის ეს სიმპათიები, მე ძვირფასი ბატონი ზვიადი გავიცანი. Ორი პროექტით ვიცნობ ზვიადს, ერთი არის ეს შრეივსი, ელექტრონული მუსიკა, ტრიპ-ჰოპული ელემენტები, რასაც მივესალმები, რაც მიხარია, რომ დღეს მოდის საქართველოში და აღარ გაჩერდება. Და მეორე, აი ეს მინსი, რომელმაც ახლა ძალიან მაგარი კლიპი გადაიღეს ბიჭებმა და აი ეს ერთსულოვნება, ეს რაღაცა სუფთა, აი სუფთა მუსიკის სიყვარული ყოველგვარი ანგარების გარეშე, ეს ჩანს ამაში, ეს სინამდვილე ჩანს და ამიტომ ეს ყოველთვის იქნება წარმატებული. Etapze The Miss, რამოდენიმე ჩანაწერი და მუსიკალური კლიპი აქვს. Video Blind World, ლევან უჩანეიშვილს ეკუთვნის. ალტერნატიული ვიდეო რგოლი მოწონების გარდა არაფერს იმსახურებს, თუმცა ერთზე გაჩერება და მით უმეტეს თბილისში მუსიკალური სივრციდან გაქრობის ტოლფასია. ჩვენ მეგობარი დაგვეხმარა, ლევან უჩანეიშვილი. რომელიც ასევე რეჟისორის იყო, ოპერატორის განათებაზეც მან იზრუნა, დიდი შრომა ჩადო. მიმდინარეობს ახალ კლიპზე მუშაობა, მალე, ერთ თვეში დაახლოებით, და სახელი ჰქვია My Lover's Killer. წარმოდგენა რომ შეგეკმნათ, გეტყვით იმასაც, რომ The Miss დაახლოებით იგივე სტილის მუსიკას ქმნის, რასაც 30 Seconds to Mars and Tundats Music. ალტერვიჟენის მერ ერთწლიანი ჩავარდნის შემდეგ კოლექტივი ისევ ამოძრავდა. საკუთარი სარეპეტიციოც თავისივე სახსრებით გააკეთა და ალტერნატიული სივრცის ასათვისებლად ემზადება, თუმცა სავარაუდოდ არა აქ. ყველა ჯგუფისთვის, აი ყველა ქართული ჯგუფისთვის, მე ვიყო ჩემი სუბიექტურად ვთქვა რა, ყველა ქართული ჯგუფისთვის არის რაღაც ზღვარი, რომელსაც ვერცერთი ვერ გაცხენება, ჯერჯერობით ეხა ვინც არის მაგას ვამბობ რა. ამ ჯგუფებში ჩვენ შევდივარ ყველაზე აბსოლუტურად რა. ელემენტად მოთხოვნა არ არის ისეთი რა, რომ მინიმუმს უღირდეს მერე რაღაც, ანუ მერე ყველაფერს ეტაპებია, რაც ნელ-ნელა ვითარდება და დასაწყისში არის მოთხოვნა. ბაზარი, რომელიც არ არსებობს რა. დიდი ხანი კიდე ისე იქნება, რომ ინოჩხეიძეს იმეს ამოჭერით, მაგრამ ინოჩხეიძეს უფრო მეტი ხალხი მოუსმენს, ვიდრე რა ვიცი. ალტერნატივა თუნდაც ჩვენ გვიქვს ხო რა. აუცილებელი ქმნიდე პოპ-მუსიკას იმისათვის, რომ შენი ხმა გაიგონ. უბრალოდ ქართულ შემსრულებლებს ხშირად ხმამაღლა დაკვრა ავიწყდებათ. ეს რა თქმა უნდა ხუმრობით, თუმცა თითოეული მცდელობა შეცვალონ რაღაც მუსიკით უკვე მისასალმებელია. იმეც ვიტოვებთ, რომ The Miss აქ თუ არა, იქ სადაც მათ ურჩევნიათ საკუთარ სათქმელს აუცილებლად იტყვიან. თუმცა ჩვენ როგორც ქართულ მსმენელს, ნიჭიერი ახალგაზრდების წარმატების ყურება რა თქმა უნდა ქართული მუსიკალური სამყაროს განვითარების პარალელურად გვირჩევნია.